საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, იმედია ყველაფერი რიგზეა და ხმაც კარგად ისმის, ვინმე დამიწერეთ კომენტარში და დაპირებული პირდაპირი ეთერი კი შემოსული არის. ხო, მოკლედ მე როგორც დაგკვირდით პატივცემულო მეგობრებო, დღეს მე უნდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, როგორც იცით 21 თებერვალს ქართველთა დიდი გაერთიანების სტუდიაში გაიმართა ასე ვთქვათ დებატები, თუმცა ჩვენ სურვილი გქონდა რომ ეს დებატები გამართულიყო მთავარ თემაზე და არა პიროვნულ საკითხებზე, მიუხედავად იმისა, რომ ბატონ გურამ აფსანძის ინიციატივით შედგა ეს და ჩვენ არც ვიცოდით, ხო, მაგრამ მე მაინც მაინტერესებდა, იმდენად ცენტრალური თემა იყო და ჩვენ მეგობრებსაც ეს თემა ლეგიტიმაციის საკითხი, რომ აი ამ თემაზე გვემსჯელა. ეს იმდენად სერიოზული თემაა, თქვენ ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ საქართველოს რესპუბლიკის პირველი პრეზიდენტისგან რომ ვერ მიიღეს ლეგიტიმაცია აი ამ პუტჩისტურმა რეჟიმმა, მან სახელმწიფო დამოუკიდებლობის დათმობას სიკვდილი არჩია და ეს ლეგიტიმაცია აი არ გადასცა ამ ძალებს. ამიტომ ეს უმნიშვნელოვანესი თემაა, როდესაც ეს გურამ აფსანძის გუნდი აცხადებს, რომ ვითომ და რაღაცა ელექტრონული არჩევნები უნდა გამართონ და რა თქმა უნდა ლეგიტიმაცია მერე გადაეცემა იმას, ვინც გაიმარჯვებს, ხო? ამ დროს მე ვერ ვხედავ, რომ მასთან იქ ვინც არიან შეკრებილები, ვინც იყვნენ ლელო, რა ქვია იმას, ნაციონალური მოძრაობა და ასე შემდეგ, ასეთი პოლიტიკური პარტიები, ვერ ვხედავ მე იქ ეროვნულ რაღაცა ძალას, ვინც თანახმა რომ მიიღოს მონაწილეობა ასეთ აბსურდულ არჩევნებში. მონაწილეობა, რა თქმა უნდა, ეხლა ძნელი გამოსაცნობი არ არის ასეთ შემთხვევაში, რომ ჩატარდეს ვინ მიიღებს ლეგიტიმაციას, ხომ? ეხლა მე ორივე გურამმა გადაცემის ბოლოს, როდესაც მოთხოვეს სესიის ოქმი და ვერ წარმოადგინეს, მოთხოვე რომ როდის გადმომცემდნენ და თქვენ ნახავთ იქ სადღაც მე რომ დავხედე საათი და 29 წუთიდან იწყება, როდესაც ისინი გვეუბნებიან მეც და საზოგადოებასაც, რომ ეს ოქმი ერთ კვირაში ექნებაო. ჯერ ერთი კვირა რა სჭირდება ოქმის გადმოცემას, თუმცა კი ბატონო, ჩვენ ამაზე დავა არ დაგვიწყია. გავიდე ერთ კვირაზე მეტიც და თვითონ გურამ აფსანძემ განაცხადა, რომ სესიის ოქს წერდა საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დეპუტატი ბატონი ნუგზარ შავთვალაძე. მე რა თქმა უნდა დაუკავშირდი ბატონ ნუგზარს და მან განაცხადა, რომ კი მე უნდა დამეწერა სესიის ოქმი, მაგრამ არ დავწერე, იმიტომ რომ აბსოლუტურად დარღვევებით მიდიოდა. ახლა რა დარღვევებია და როგორ არის, ალბათ შემდეგში საინტერესო იქნება ბატონ ნუგზარ შავთვალაძესთანაც თუ შესაძლებელი იქნება და თანხმობას გამოხატავს ინტერვიუ და ინფორმაცია მიაწოდოს საზოგადოებას. ამის შემდეგ მე დაუკავშირდი, არ დავასახელებ ახლა გვარდა სახელს, მასთან ერთად მაშინ სტუდიაში ვინც მოვიდნენ, ერთ-ერთი მათთაგანი ეროვნულ მოძრაობაში კარგად ცნობილი, ნაცნობი პიროვნება, მას დაურეკე და უთხარი, რომ სად არის ოქმი, რომელიც დამპირდით საზოგადოება ელოდება, რომ აი ეს ოქმი გავაცნოთ, ხო? თუ მართლა იყო, ვთქვათ, ქორუმი, თუ მართლა იყო, თუ არის ეს ხელმოწერები და რამდენი არიან და როგორ ჩატარდა და რავი, აი ხო ის აუცრებავ, ესე იგი გეფიცებიო დავითო რა, ოქმი დავკარგეთო. ეხლა, არ ვიცი, ახლა ეს უკვე სერიოზულია მეგობრებო. ესენი აპირებენ არჩევნების ჩატარებას. ესენი ეს რა არის, ვერ გავიგე, ის ოქმი დაკარგეთ. თან უწოდებს სესიას
და სესიაში ჯერ ერთი ოქმი კი არ დგება და მეორეს კიდევ სესიის ოქმი როგორ დაკარგეთ კაცო და ნუგზარ შავთვალაძე ამბობს კიდევ რომ მე უნდა მეწარმოებინა მაგრამ არ გავაკეთეო თვითონ ბატონი გურამ აფსანძეც ამას ამბობს რომ ნუგზარ შავთვალაძეს უნდა დაეწერო ნუ ეხლა ყველაფერი გასაგებია მეგობრებო ეს არის რა ძალიან არასერიოზული საქციელი ჯერ ერთი ეხლა არჩევნების ჩატარება თქვენ ის ხო არა გონიათ კაცო თუ ხელისუფლებაში არ ახარ და რაღაცა ბაზა არა გაქვს ჯერ ერთი რამდენი ამორჩეველია ხო რომ იძახი საზღვარგარეთ საქართველოში ხო 2 მილიონზე მეტია ეგრე ყველა დავთვალეთ ჩვენ და ვინ უნდა მოგცეთ ეს ბაზა თქვენ ვინ აი მითხარით აი ჯერ უბრალოდ ტექნიკური საკითხის თქვით ვინ უნდა გადმოგცეთ თქვენ ეს სიები რანაირად უნდა გააკეთო როცა არანაირი ბერკეტი არა გაქვს და რა ქვია იმაში შეიკრიბეთ ერთ-ერთ იმაში ოთახში რაღაცა იმაში პატარა ოფისში და მინისტრებად გამოაცხადეთ თავი და ვითომ კანონიერი ხელისუფლება დეიურეთ ყოველთვის აღდგენილი იყო და არასოდეს არ გაუქმებულა და თუ თქვენ ამის აღდგენა შეგეძლოთ ერთადერთი თუ მაგის თავი გექნებოდა თუნდა აგედგინათ დე ფაქტოდ ამის ძალაუფლება თუ გექნებოდათ და აბა სხვანაირად რა აზრი აქვს ეხლა მე იმიტომ იწოდებდით ეხლა როგორც გინდა გეწყინოთ ახლა სიზმრის მინისტრია ის თუ ვერაფერს ვერ აკეთებდა საერთოდ არანაირი ძალაუფლება არ აქვს ხო და ეხლა ბატონებო აი მე მიმართავ საზოგადოებას აი ორივე ბატონი გურამი გადაახვეთ და ნახეთ საათი და 29 წუთიდან თელ საზოგადოებას დაგვიდა მეც და მე ვალდებული ვიყავი როგორც აი ამ ეგრეთ წოდებული დებატების წამყვანი რომელსაც მართლა არ მომეცათ ცენტრალურ თემებზე გვესაუბრა და პირდაპირ შეურაცხყოფაზე გადმოვიდა პირველივე ის კითხვაზე გადავეცი თუ არა მიკროფონი ბატონ გურამ აფსანძეს თხოვე თუ რისთვის მოვიდა და რაზე უნდა გაგვემხოლებინა ყურადღება პირდაპირ შეურაცხყოფა მიაყენა მართალკაც რადგან პრესამსახურის უფროსი იყავი ესე იგი შენ სუკის აგენტი ხარო და ახლა პრესამსახურის უფროსები თუ ეგრე ყველა სუკის აგენტებია კარგად ყოფილა საქმე როდესაც ამ ასეთ ბრალდებას აყენებ იქ საბუთიც უნდა წარმოვადგინო თუ არა უმძიმესი ბრალდებაა ესა და ძალიან ცუდი არის და თვითონ საზოგადოების შეურაცხყოფაც არის როდესაც ესეთი დიდ თემებზე გვაქვს საუბარი რაღაც ლეგიტიმაციაზე და მოდიხარ და იქ რაღაც პიროვნება შეურაცხყოფას აყენებ ეს ძალიან მიუღებელი არის და არასერიოზულია კიდევ შეურაცხყოფელია აბსოლუტურად ყველასთვის და ეს არაფრით არ შეიძლებოდა ეს და თუ გასარჩევი ქონდათ პირადში უნდა გაგეცია და აქ უნდა გვესაუბრა ძირითადად აი ლეგიტიმაციის საკითხებზე მოკლედ აი მეგობრებო ეს ინფორმაცია მაქვს ესე იგი გურამ აფსანძე აცხადებს რომ სესიის ოქს წერდაო ნუგზარ შავთვალაძე უარყოფს და ამბობს რომ არ დავწერ იმიტომ რომ ყველაფერი დარღვევებით მიდიოდაო რა თქმა უნდა იმ დღესვე ეცოდინებოდა ბატონ გურამს რომ ნუგზარ შავთვალაძემ ეს ოქმი არ ჩააბარა მათ იმიტომ არ დაუწერია ხოლო აი მისი მეგობარი ბატონ გურამის მეგობარი რომელსაც მე ვესაუბრე და პასუხობს რომ ოქმი დავკარგეთო ახლა როგორი ამბავია ხო ეს არის უკვე ნუ არასერიოზული არის მეგობრებო და დანარჩენი საზოგადოებამ განსაჯოს აი რასთან გვაქვს საქმე და ამიტომაც იყო მე რომ უთხარი რომ იქ სესიის ოქმი ვერ შედგებოდა თვითონ სესიაც არ შედგა იმიტომ რომ სანდო იქ დავსწრე რამდენიმე დეპუტატებისგანაც ვიცი რომ არა 32 დეპუტატი არამედ სულ 20 დეპუტატამდე მაქსიმუმ იყვნენ მეტი არ იყვნენ იქ შემდეგ ხტომაზე კი მასთან ისხდნენ უკვე რომ არჩევნების თემაზე საუბრობდნენ ლელო ნაციონალური მოძრაობა და კიდე ვიღაცები ხო და აი ამაშია საქმე მეგობრებო ძალიან ცუდი თამაში არის ეს ძალიან სახიფათო რა თქმა უნდა ამის განხორციელება შეუძლებელია ვერ გაკეთდება მაგრამ ერთადერთი იმედი ვისი იმედიც აქვს ეს არის ნაციონალური მოძრაობა და აი ეს ლიბერალური დასავლეთი რომელმაც შეიძლება აი ეს მათი ქმედება რაღაც გარკვეულ მომენტში ძალიან ცუდად ქვეყნის საწინააღმდეგოდ ძალიან ცუდად გამოიყენოს და მე
ვინ დაადგენს ახლა იმას, რამდენმა მიიღო მონაწილეობა, რა არ მიიღო ამ ელექტრონულ ვითომ არჩევნებში, თან ახლა რომლის გადადებასაც აპირებენ ტექნიკურად ვერ ვასწრებთ, რა ტექნიკურად, ის ტექნიკურად სესიის ოქმიც კი დაკარგეთ, კაცო, რა არჩევნები უნდა ჩაატაროთ. აი მეგობრებო, ასეთი სამარცხვინო იმაზე გვიწევს საუბარი, რა თქმა უნდა, ამათთან ახლა ამ საკითხს მე ვეღარ დაუბრუნდები, იმიტომ ძალიან არასერიოზულია. ძალიან არასერიოზულია და ჩვენ ახლა მართლა ესე რომ ხებს ვინც მოინდომებს ახლა დებატები გავმართოთ, იქ ეს აღარ იქნება, იმიტომ რომ ეს ჩვენ დაუშვით, იმიტომ რომ ეს ძალიან ცენტრალური საკითხს და თემას ეხებოდა ლეგიტიმაციის საკითხს, მაგრამ ასეთ თემებზე ჩვენ ასეთი არასერიოზული იმას ჩვენ ვეღარ დავუთმობთ დროს, ვინაიდან არც გვაქვს ამის დრო. ჩვენ ახლა პირდაპირ საქმეებზე გადავდივართ და ძალიან ბევრი გასვლები უნდა გქონდეს რეგიონებში ხალხის გაერთიანებისთვის, რომ ყველაფერი ერთგვარად თავზე გვეღობა. აღარაფერს ვამბობ იმაზე, ჩვენს ირგვლივ გარშემო კიდევ რა ცეცხლშია გახოვული ყველა სახელმწიფო თითქმის, ხო და მოკლედ აი ეს მინდოდა სულ მეთქვა მეგობრებო, ყველა მიხილეთ, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ოქმი უნდა მოეტანათ, მაგრამ აი ასე მოხდა. სამწუხაროდ არც ოქმი აქვს და თან იტყუებიან, რომ ვითომ დავკარგეთ. მადლობთ ყურადღებისთვის, თქვენ უნდა გქონდათ ეს ინფორმაცია, მე ვალდებული ვიყავ თქვენთვის გამეცნო და აი გაგაცანით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.